ოთხი პატარა ისტორია. ოთხი განსხვავებული ჟანრის მოკლემეტრაჟიანი კინოსურათი. Თავისებური აღქმა სამყაროსი, რომელმაც საკუთარ ცხოვრებაზე ჩაფიქრებული ქალბატონი. Სერიოზული კაცი, კინოსტუდიაში მომუშავე პერსონაჟი და ორკესტრის კონტრაბასისტი გააერთიანა. 6 აპრილს რუსთაველის თეატრის ექსპერიმენტულ სცენაზე ხათუნა ხუნდაძის სარეჟისორო დებიუტი შედგა. Ეს ჩვენება არის, ასე ვთქვათ, მადლობა იმ ხალხის მიმართ, რომელმაც იმუშავა ამ ფილმზე, რომ წარმოუდგენელი ალბათ ბუნებაში არც და არ არსებობს, რომ 4 ფილმი 4-ვეზე ყველა იმუშაოს ჰონორარის გარეშე, ყველა დამეხმაროს მეგობრულად და არ შემეძლო რომ არ გადამეხადა ამ ხალხისთვის მადლობა. ესენი ყველაფერი გადაღებულია ჩემი მაგისტრატურაში სწავლის დროს, როცა ბატონ მერაბ კუჩაშვილის და დავით გუჯაბიძის ჯგუფში გახდით მაცახელოსნოში და აი მქონდა ის საშუალება და წვდომა ამ აპარატურაზე, აი ამ არაჩვეულებრივ სამყაროზე, რასაც თეატრალური სასწავლო სტუდია ქვია და მაქსიმალური ხელშეწყობით შევძელი ამ 4 ფილმის გადაღება. შეხვედრა მაცივართან. Მსუბუქი უმორში გადაწყვეტილი სევდანარევი ამბავი. დოკუმენტურ მასალაზე აგებული 48 საათი თამარის ცხოვრებიდან. ავტობიოგრაფიული მოკლემეტრაჟიანი ფილმი სერიოზული კაცი და ჩვენი წელთაღრიცხვით 2015. ფილმების მუსიკალურ გაფორმებაზე კომპოზიტორმა მანანა ხუნდაძე ლემანმა იმუშავა. ხედვა ძალიან თავისებური, მოულოდნელი, მსახიობთან ძალიან თავისუფალი მუშაობა და კარგი შედეგი ვფიქრო. Და რა თავარია, სხვადასხვა ჟანრში არის დოკუმენტური ფილმი, არის მხატვრული ფილმი. არის ფილმი, რომელიც ერთდროულად ისიც არის და ესეც არის. Ისე რომ ნახოთ, მე ულოცავ დღევანდელ დღეს და ვფიქრობ, რომ კარგი მომავალი ექნება. Მე მქონდა ხატუნას ორი ფილმი ნანახი, სადიპლომოები და იქვე მივხვდი, რომ რაღაც საინტერესო მოვლენასთან გვაქვს საქმე. დღევანდელ მაჩვენება მე კიდევ ერთხელ დამიდასტურა, იმდრო უკვე 4 ფილმი ნახეთ, იმ ორს დაემატა კიდევ ორი სრულიად განსხვავებული ფორმის, სრულიად განსხვავებული სპეციფიკის მანერაში გაკეთებული, თუმცა რაც ყველაზე მთავარია, მას უკვე აქვს თავის ხელწერა. დებიუტი შედგა. ახლა რეჟისორი მომდევნო ფილმისთვის ემზადება. სცენარის ლიბრეტო უკვე შექმნილია. Რომლის მხატვრულ სახეს მაყურებელი სრულმეტრაჟიან კინოსურათში ნახავს.